Საპროტესტო აქცია ბათუმის მერიასთან ადმინისტრაციულ შენობასთან თანასოფლელებთან ერთად სოფელ სარფში მცხოვრები მირზა კაკაბაძე მივიდა. იგი წლებია იმ ნაკვეთის საკუთრებაში რეგისტრაციას ვერ ახერხებს, რომელსაც 2005 წლიდან სარგებლობს. მისი განცხადებით პროცესს მერია განზრა ხაჭიანურებს. საუბარია 2500 კვადრატულ მეტრზე, რომელზეც საცხოვრებელი სახლიც უდგას. პროტესტს ბათუმის თვითმმართველობაში არავინ უპასუხა. საჯარო რეესტმა დამირეგისტრირა მე ეს ქონება. მივედი საჯარო რეესტში, იმ რა თქმა უნდა ინფორმაცია მოვიდა მესის სახით. მივედი და საბუთი იყო უკან გათხოვილი, ანუ გამოტანილი მერიის მხრიდან. თუ მე გაახსენდა მერიას, რომ რამოდენიმე თვის წინ გაკეთებული იდენტობაზე იყო რაღაცა პრობლემა. აი მოვედით სარფის მოსახლეობა იდენტობაზე, რომ აი ჩვენ ვიცი რომ მე ამას ბიუროკრატიულად მიწელავენ ამას. გაუფორმეს მიწა, მაგრამ მერე გაუქმდა. აი ვითხოვ და მოითხოვეს, რომ იდენტურობა დაედგნათ. იდენტურობა დადგენილია, რომელსაც საკმარისია სამი კაცის იდენტობა. ნუ ხედავთ, რომ აქ სამი კაცი არ არის და კიდევ მთელი სოფელი უჭერს მხარს. იდენტურობა ყველაფერი დადგენილია და მოვითხოვთ, რომ ეს იდენტურობა, რომელიც გამოიწვია უკან, გამოვიდნენ და პასუხი გაგცნენ ამ საკითხთან დაკავშირებით.